თუ თქვენს ბრინჯის ფლავი ჩემსავეთ გიყვართ, ეს რეცეპტი თქვენთვისაა. პირველ რიგში როგორ მოვხარშოთ ფანტია ბრინჯი. უნდა გავითვალისწინოთ ოქროს წესი. 700 გრამ ბრინჯზე უნდა გამოვიყენოთ 900 მილილიტრი წყალი. ბრინჯი წინასწარ უნდა გავრეცხოთ, რომ წყლისგან დაიწვრიტოს. ქვაბში ჩავასხა 900 მილილიტრი წყალი. მე დავამატე 150 გრამი კარაქი. კარაქის რაოდენობა ინდივიდუალურია, დამოკიდებულია რასთან ერთად უნდა მიირთვათ ბრინჯი. შემოვდგათ ცეცხლზე და დაველოდოთ ადუღებას. დავაყაროთ 1 ჩაის კოვსი მარილი. სურვილით აქ შეგიძლიათ დაამატოთ ფლავის სუნელიც. ადუღებულზე ვამატებთ 700 გრამ ბრინჯს. აქ მნიშვნელოვანია, რომ ბრინჯს ამოვურებთ მხოლოდ ერთხელ. ცეცხლს დავუწევთ მინიმალურზე, უნდა დუღდეს აი ასე, დავახუროთ სახურავი და ვხარშოთ 14 წუთი. ჩვენ კი ამ დროს მივხედოთ ქათმის ფილეს. ქათმის ფილე მაქვს 1 კილოგრამი, დავჭერი კუბიკებად. მოვაყარე მარილი პილპილი გემოვნებით. ნახევარი ჩაის კოვსი პაპრიკა მოვაყარე, 1 ჩაის კოვსი ქათმის სუნელი, მოვასხი სოიოს соуსი. კარგად მოვურიოთ, გავაერთიანოთ და ჩვენი ქათმის ფილე შესაძლოა მზად არის. თქვენ შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, ვიდეოც მოიწონოთ და გააზიაროთ კიდევაც. ამ დროისთვის გავიდა უკვე 14 წუთი, ჩვენი ბრინჯი უკვე მზად არის, აი ასე გამოიყურება. გადმოვდგამთ, ბრინჯს არ შევეხებით, დავახურებთ და დავტოვებთ 10 წუთი უნდა მომწიფდეს. ამ პერიოდში ჩვენ შევწვავთ ქათმის ფილეს. სტაფაზე მოვასხათ ზეთი, მოვათავსოთ ქათმის ფილე, ვწვავთ მაღალ ტემპერატურაზე, ჯერ ჩაიშუშება და მერე დაიწყებს შეწითლებას. მანამდე კი დავჭრათ ხახვი და სტაფილო. ხახვი დავჭრათ, რაც შეიძლება წვრილად. სტაფილოს დავჭრით ჩხირებივით გრძლად. სტაფილოს შეგიძლიათ დაჭრათ მრგვლად. მე მიყვარს და მელამაზება ფლავში მრგვლად დაჭრილი სტაფილო. თუმცა ეხლა ესე ჩხირებივით დავჭერი. ქათმის ფილემ უკვე შეწვა დაიწყო და დავაყაროთ დაჭრილი ხახვი. მოვურიოთ და ცოტა ხანი დავტოვოთ, სულ 1 წუთით, რომ ხახვი ჩაიშუშოს და ვამატებთ სტაფილოს. მოვურიოთ, დავაყენოთ დაბალ ტემპერატურაზე, დავახუროთ და დავტოვოთ სტაფილო, რომ მორბილდეს. დიდი ხანი არ დაჭირდება, ხახვის წვენში სტაფილო მალე მორბილდება. ძალიან არ ჩაშალოთ სტაფილო. 10 წუთი გავიდა და ვნახოთ ჩვენი ბრინჯი, აი ასეთი გამოვიდა, მნიშვნელოვანია რომ აიღოთ გრძელი ბრინჯი. ეს ბრინჯი შეგიძლიათ ასე თეფშზე სხვადასხვა კერძებთან ერთად მოათავსოთ. ბრინჯს მოხარშვის წინ წყალში კურკუმას თუ დაამატებთ ცოტა კურკუმას, მისცემს ყვითელ შეფერილობას, რაც უფრო მათის აღმოძრელს ქმნის ბრინჯს. მე არ დავამატე, რადგან ქათმის სუნელები მისცემენ შესაფერის ფერს. ამასობაში ჩვენი ქათმის ფილეც მზად არის. გადმოვდგათ და მაშინათვე დავუმატოთ ბრინჯს. ბრინჯს მე მოზრდილ ქვაბში გადავიტან, თავიდანვე არ მოვხარშე მოზრდილ ქვაბში, რადგან შესაფერის ქვაბში უნდა მოვხარშოთ ბრინჯი. დავამატოთ ზემოდან ქათმის ფილე. დაგვიკომენტარეთ თქვენი აზრი, თქვენ როგორ ამზადებთ ფლავს, თქვენ კომენტარებს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოვურიოთ, რომ კარგად გაერთიანდნენ და ჩვენი ფლავი მისართმევად მზად არის. თეფშზე გადმოვიტანოთ და დავაგემოვნოთ. თქვენ შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, ვიდეოც მოიწონოთ და გააზიაროთ კიდევაც. რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენი მომზადებული ღვინოც, ამაზე უკეთეს რას დავლევთ. ბრინჯი არის სასწაულად გემრიელი, ქათმის ფილეც ძალიან უხდება. აუცილებლად გადაინახეს ეს რეცეპტი და მოამზადეთ, მეგობრებსაც გაუსიარეთ. თუ ვიდეო რეცეპტი მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო, დაგვიკომენტარეთ, არხიც გამოიწერეთ, ჩვენ ძალიან გაგვახარებთ. მე კი დროებით ეხლა გემშვიდობებით, მალე ისევ შევხვდებით ახალი რეცეპტებით, იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ.